ჩვენი ნათესავი ერთი ქალბატონი, ნამდვილი ამბავია ესეც, ჩვენი ნათესავი ქალბატონი დიდი ხანია გერმანიაში ცხოვრობს რა და ნუ მოხდა ისე რომ გათხოვდა გერმანიაში, გერმანელზე. მოვიკითხავ აქედან ეხა მე ქალბატონი იამზე მოკლედ და ეხა მისი მეუღლე ოლივერი სახელად. და მცხეთაში არის ქორწილი. ხო და ჩამოსული ოღონდ ზაზა არა იქ თამადა, მაგრამ ერთ-ერთი წამყვანია იქ. ჩაგეთვალა. არა, რაღაც იყო, მაგრამ ეხა იქ ეხა ისეთი სიტუაცია არის და ეს იამზე ქალბატონი ჩვენი ნათესავი არის მეგრელი. და შესაბამისად ეს ნათესავებიც ესე იგი მაყარი, ვიცი, იცი ჩვენ ვართ გურიელები, თორე სულ ყველა მეგრელია და თან აი ესეთი რა. ოლივერი მეგრელი დანარჩენი ეს ესე იგი გოგოს მხრიდან ხო ვარ ჩვენ მაყარში და ყველა მეგრელები არიან ისე და ნათესავები, ერთ ჩვენ ვართ გურულები, მეგრული რო არ ვიცი. და ის ολივერი ერთი ეს ოლივერი გერმანელი მისი და მეგობრები, იმას მისი საძმაკაცო, მისი სამეგობრო იქ ფრანგი, გერმანელი მეგრელები. ხო. ჯერ არა, ჯერ ვამეგრელებთ რა, ესეთ ვარიანტია. მაგრამ ძირითადი მასა ეხა არიან გერმანელები და მზე, მეგრელები. მიდის რაღაცა. არა, ოლივერიც მაკაცები ეხა გერმანელები რა თქმა უნდა და რაღაც მიდის კეიფი მთელი ამბავი და მოკლედ ეხა თამადამ ერთხელ თქვა რომ აი სამეგრელოს, იქ სამარგალოს, აუ როგორ მორწგუა და ნუ ცოტა მეგრულადაც მიდის საუბარი, თან ქართულად თან და ძალიან ხშირად ისმის ეს სიტყვა სამეგრელო. და მოკლედ ეს ახლა ოლივერმა კი იცის, რომ ესა დაუშვათ იქ როგორც ქმარმა იცის. ხო, ქმარმა იცის ეხლა რო ეგ ბავარიის მიწა ხო, როგორც ბავარია, საქსონია, რომ ეგრე არის სამეგრელო, მაგრამ ეხლა იმათ ხო არ იციან დანარჩენიმა და რა არისო ეს სამეგრელო? იკითხა ერთ-ერთმა და ეხლა ამ ოლივერმა დაუწყო ახსნა, რომ აი ჩვენთან რო არის და იქ კუთხე მიწა ხო ქვია გერმანიაში მიწები რაღაცა და აბა ჩემი უყურეს ეხლა ამას ასე და იდი აქედან. მოდი აქ. ეგ ეხლა ვინაო მეგრელებიო. არ უნდა ამდენი ახსნა. მეგრელები ვინ არისო იცისო ჩემო მეგობარო? ორი გვარი გჭირდებაო შენ, მეტი არა და უცებ გაიგებ ვინ ყველა გერმანელმა რო იცის. ყველა გერმანელმა რო იცის. ერთმა 45-შიო რაიხსტაგზე დროშა დაგიჯოთო და მეორემ 91-ის 13 მაისს 2-1 რო იყო და რო შეგიგდო. ფინალში და დუსელდორფიდან თასი წამოიგო. მაგია მეგრელები. მაგერია. ქანდარია და მეორე დარასელია. დანარჩენი არა ასე. არ გაინტერესებდეს მე. მესამე გიყავს, აგერ მეუღლეც და ვერ და ბედნიერი გამყოლოს.